Сирийის კრიზისის მსგავსად შეერაღებული კონფლიქტი უახლოეს მომავალში შესაძლოა კავკასიაშიც გაღვივდეს, რაზედაც რუსეთი ადეკვატურ რეაგირებას მოახდენს. გასულ კვირას სერგეი შოიგუს მიერ გაკეთებულ ამ განცხადებას გამოხმაურება დღეს უკვე თბილისში მოყვა. ქართველი პოლიტოლოგების ნაწილი არ გამორიცხავს, რომ მოვლენათა განვითარების ასეთი სცენარი რუსეთს უკვე მზადაც ჰქონდეს. Საპარლამენტო უმრავლესობასა და არასაპარლამენტო ოპოზიციაში კი ფიქრობენ, რომ რუსი მინისტრის განცხადება საფუძველს მოკლებული იმ შემთხვევაში არ იქნება, თუ კი საპარლამენტო არჩევნების შემდეგ სამოქალაქო დაპირისპირების პროვოცირებას ნაციონალური მოძრაობა შეეცდება. ალეკოპიოშის ანალიზი გვაჩვენებს, რომ უახლოეს მომავალში შეიარაღებული კონფლიქტის კერების გაჩენის ალბათობა შენარჩუნებულია. ისეთი კრიზისული სიტუაციები, როგორიცაა სირიაში, შესაძლოა გამეორდეს ნებისმიერ ქვეყანაში, მათ შორის პოსტსაბჭოთა ქვეყნებშიც, ცენტრალურ აზიასა და სამხრეთ კავკასიაში. ასეთ შემთხვევაში რუსეთი იძულებული იქნება ადეკვატური რეაგირება მოახდინოს პოტენციურ საფრთხეებზე. ეს განცხადება რუსეთის თავდაცვის მინისტრმა რუსულ მედიასთან გააკეთა. სერგეი შოიგუ ფიქრობს, რომ სამხრეთ კავკასიასა და პოსტსაბჭოთა ქვეყნებში სირიის მსგავსი კრიზისი მოსალოდნელია, რაზეც მოსკოვი ადეკვატურ რეაგირებას მოახდენს. რუსეთი შედის ისეთ ქვეყანაში, სადაც მოსახლეობის კრიტიკული მასა არის მისი მხარდაჭერი. დღესდღეობით საქართველოში ასეთი ვითარება არ არის. კავკასიოლოგი ალეკო კვახაძე ფიქრობს, რომ რუსეთს ნახსენებ რეგიონებში ქაოსის გამოწვევა აწყობს, რათა მათი მართვა შემდეგ ადვილად მოახერხოს. კვახაძე არ გამორიცხავს, რომ თუ საქართველოში არჩევნების წინ რომელიმე პოლიტიკური პარტია სიტუაციის არევა შეეცდება და სამოქალაქო დაპირისპირებას გამოიწვევს, რუსეთი ამით ისარგებლებს და სათავისოდ გამოიყენებს. ბედუკაძის პარტია, ნინო გურჯანაძის პარტია და კიდე თამაზ მეჭიაურის და ქტოპაძის ირგვლივ გაერთიანებული პირები და ასე შემდეგ. შესაძლოა რაღაც მომენტში რუსეთი სწორედ ამ ძალებს დაეყრდნოს. თუ დაინახავს რუსეთი, რომ კრიტიკული მასა მას ემხრობა და რომ თუ გაიზარდა პრორუსული პირების რაოდენობა, რუსეთი რა თქმა უნდა შეეცდება, რომ თავისი რაღაც პოლიტიკა გაატაროს და უფრო ხის ზომებს მიმართოს, როგორც ეს გააკეთა ყირიმში და როგორც ეს გააკეთა დონბასში. მართველ გუნდში მიაჩნიათ, რომ შოიგუს ეს განცხადება ყურადსაღებია. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი გიავოლსკი ამბობს, რომ არ არის გამორიცხული არჩევნების შემდეგ ნაციონალურმა მოძრაობამ ქვეყანაში არეულობის მოწყობა სცადოს. ვოლსკის ამ პოზიციას მრეწველების ლიდერი ზურაბ ტყემალაძე ციზიარებს. სერიოზული ისტერიკაა იმაზეც, რომ ეს პროექტები, მილიარდიანი პროექტები, საკმაოდ ინტენსიურად დაიწყებს განხორციელებას და ეს უკვე შეუქცევადი პროცესია. სწორედ ასეთ ვითარებაში არ არის გამორიცხული, რომ ნაციონალური მოძრაობის და რუსეთის ინტერესები უფრო ემთხოვოდეს ერთმანეთს, ვიდრე თქვათ ნაციონალური მოძრაობის მიერ პრორუსულ პარტიებად შერაცხული პოლიტიკური ძალების. ერთ-ერთი პოლიტიკური ძალა, რომელსაც თქვენ გულისხმობთ ეთქვა და მე დავასახელებთ, ეს მოწადინებული ამისის და ნამდვილად მოხდეს საქართველოში რაღაც გარკვეული დესტაბილიზაცია, პროვოკაცია, რომ ამან მისე საშუალება უკვე მავანს და მავანს რაღაც არასასიამოვნო ქმედებები აწარმოონ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე. ბრალდებების ადრესატმა ნაციონალურმა მოძრაობამ ამ საკითხზე დღეს კომენტარი არ გააკეთა. მართველი პარტიის მსგავსად არასაპარლამენტო ოპოზიციაშიც ფიქრობენ, რომ თუ ვინმე ქვეყანაში დესტაბილიზაციას მოაწყობს, ეს ნაციონალური მოძრაობა იქნება. ხელისუფლებამ აუცილებლად უნდა გადადგას პრაგმატული და რეალისტური ნაბიჯები, რომ ყველა ის საფრთხეები, რომელიც ასე თუ ისე შეიძლება არსებობდეს, მაქსიმალურად იქნას თავიდან აცილებული. რაც შეეხება დესტაბილიზაციას, ეს ერთადერთი პოლიტიკური ძალა ნაციონალური მოძრაობა გახლავთ, ვისაც ხელს აძლევს ყველანაირი დესტაბილიზაცია. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე 81 დღე დარჩა. ამ დროისთვის პოლიტიკური პარტიები მხოლოდ წინასაარჩევნო აგიტაციით და საარჩევნო ოლქებში კანდიდატების წარდგენით არიან დაკავებული. ქვეყანაში დესტაბილიზაციის მოწყობის მცდელობა ჯერ ასაც ჩანს.